ტონოტებული ღირებულებების გადასახადები მუხლი 156 გადასახადის გადამხდელი დამატებითი ღირებულების გადასახადის გადამხდელად ითვლება ა პირი რომელიც რეგისტრირებულია დგგს გადამხდელად ბ პირი რომელიც ვალდებულია გატარდეს რეგისტრაციაში დგგის გადამხდელად გ პირი რომელიც ახორციელებს აკონლის იმპორტს ან დროებით შემოტანას საქართველოსში მხოლოდ იმპორტზე ან დროებით შემოტანაზე რეგისტრაციის ვალდებულების გარდა Д. ара резиденти, რომელიც ეწევა მომსახურებას საქართველოში, დაღირგეს გადამხтелად რეგისტრაციისა და მუდმივი დასესებულების განხორციელებაზე. მხოლოდ ამ მომსახურებაზე და ეკონდებარება უқуდაბეკვას. ე. პირი, რომელიც სახელშეკრულebo ვალდებულების შესრულების უზრუნველყოფის ღონისძიებების ფარგლებში ახორციელებს მოთხოვნის უზრუნველყოფის საგნის საქონლის კრედიტორის საკუთრებაში გადაცემას, ხოლო ამ ოპერაციაზე და ექვემდებარება უგუდაבקას რეგისტრაციის სვალდებულების განაღჟი. ვებ პირი, რომლის აკონლის რეალიზაცია ხდება საgadasახადო დავალიანების გადახდEINების უზრუნველყოფის ღონისძიების ფარგლებში, ან სხვა ფულადი ვალდებულების გარდა სისხლის სამართლის და ადმინისტრაციული წესით დაგისზღებული სანქციებისა გადახდEINების მიზნით. აუქციონი სპირდაპირ მიყიდვის ან სხვა წესით, მხოლოდ ამ ოპერაციაზე რეგისტრაციის ვალდებულების გარეშე. ზე პირი, რომლის ამeulerოქონების რეალიზაცია ხდება გადახდის უნარობის საკმესწარმოების შესახັບ საქართველოს კანონით განსაზღვრული წესით, მხოლოდ ამ ოპერაციაზე რეგისტრაციის ვალდებულების გარეშე დამატებითი ღირებულების გადასახადით წარმოადგენს არა პირდაპირ გადასახადს, რაც ნიშნავს იმას, რომ მისი გადახდის სიმძიმის მატარებელია საბოლოო მომხმარებელი. დეგე პირველად შემოღებული იქნა საფრანგეთში 1958 წლიდან და მისი ავტორი გახდა ფრანგი ეკონომისტი ბორის ლორე. ამჟამად დეგე შემოღებულია დაახლოებით 137 სახელმწიფოში, თუმცა განვითარებული ქვეყნებიდან მათში არ შედის ამერიკის შეერთებული შტატები და იაპონია. მუხლი 157. საავალდებულო რეგისტრაცია. პირი, რომელიც ეწევა ეკონომიკურ საქმიანობას და რომლის მიერ ნებისმიერი უწეტი 12 კალენდარული თვის განმავლობაში განხორციელებული თეგი დასაბეგრი ოპერაციების საერთო თანხა აღემატება 100 000 ლარს. ა. ვალდებულია დღეგეს გადამხទელად რეგისტრაციისათვის მიმართოს საგადასახადო ორგანოს დასაბეგრი ოპერაციების საერთო თანხის 100 000 ლარზე გადაჭარბების დრიდან არავგიანეს ორ სამუშაო დღისა. ბ. დგგს გამხდელად თითვლა ან დასაბეგრი ოპერაციის განხორციელების მომენტიდან რომლის მიხედვითაც დასაბეგრი ოპერაციის საერთო თანხა გადააჭარბებს 100000 ლარს დგგს გამხდელად საავალდებულო რეგისტრაციის დაქვემდებარებული პირის რეგისტრაციის განაღვლებისას საგადასახადო ორგანო ატარებს ამ პირს რეგისტრაციაში დგგს გამხდელად ამასთანავე, პირი დგეგს გადამხდელა თითვლება რეგისტრაციის ვალდებულების წარმოშობის მომენტიდან, სავალდებულო რეგისტრაციის ვალდებულების განსაზღვრისას არ გაითვალისწინება. ა. ჩათვლისუფლების გარეშე გათავისუფლებული დასაბეგრი ოპერაციები. ბ. ჩათვლისუფლებით გათავისუფლებული დასაბეგრი ოპერაციები. გ. ფიქსირებული გადასახადის გადამხდელი სტატუსის მქონე პირისათვის ფიქსირებული გადასახადით დასაბეგრი საქმიანობიდან მიღებული შემოსავალი. რეგისტად გამხდელად არა რეზიდენტის საავალდებულო რეგისტრაციის მიზნით მისის დასაბეგრი ოპერაციების საერტო ტანხის განსაზრულisas მხედველობაში მიიღება მხოლოდ საქართველოს მუდმივი დაწესებულების მეშვეობით განხორციელებული საგონლის მიწოდება და მომსახურების გაწევა საწარმოს შესაძლებელია გარდაიქმნა შეერწყას მეორე საწარმოს ან გაიყიდოს რამდენიმე საწარმო რაც მეწარმეთა სახექს საქართველოს კანონის 144 მუხლის მიხედვით წარმოადგენს რეორგანიზაციის სახეებს ту самартылбрюи формис твйлебисас гаертянебисас таофисас ан гамоофисас ert-ertim khare maints aris dggs gadamxteli reorganizatsiis shedegat chekneli piri valdebuliya dggs gadamxtelad daregistrirdes dggit dasabegri operatsiis gankhurtseelabamde magram reorganizatsiis dasrulbidi dan ara ugvianes 10 kalendaruli dghisas თუ საგადასახადო ორგანო გამოავლენს პირს, რომელიც დაუდგად ღგს გამხтелათ რეგისტრაციის ვალდებულება, მაგრამ რეგისტრირებული არ არის, საგადასახადო ორგანო თვითონ დაარეგისტრირებს პირს დგგს გამხтелათ. მუხლი 548, ნებაყოფილობითი რეგისტრაცია. პირ შეუძლია ნებაყოფილობით გატარდეს რეგისტრაციაში დგგს გამხтелათ, იგი დგგს გამხтелათ ითולה საგადასახადო ორგანოსათვის მიმართვის ღდიდან. მაგრამ არა უგვიანეს სავალდებულო რეგისტრაციისათვის განსაზრული ვადაა. პირ შეუძლია ნებაყოფლობით გა tardდეს რეგისტრაციაში დგეგს გადამხтелად, ანუ თუ ერთის მხრივ განსაზულ შემთხვევაში კანონი პირს აკისრებს დგეგს გადამხтелად რეგისტრაციის მიზნით საგდასახად ორგანოსათვის მიმართვის ვალდებულებას, მეორე მხრივ ის მას უფლებას აძლევს ნებაყოფლობით მიმართოს საგდასახად ორგანოს იმავე მიზნით. მიმართვის უფლების არსებობა გულისხმობს საგდასახადო ორგანოს შესაბამისი ვალდებულების არსებობასაც. პირს ნებისმიერ მომენტში შეუძლია განახორციელოს ამოხlifting მისთვის მინიჭებული უფლება, ხოლო საგდასახადო ორგანო კი ვალდებულია პირი გაათავოს რეგისტრაციაში. პირი,デღიგეს გამხდელად ითვლება საგდასახადო ორგანოსათვის მიმართვის დრიდან და შესაბამისად ამ დრიდან დაწყებული, პირი ვალდებულია デღიგეთ დაგეგროს მის მიერ განხორციელებული დასადეგრი ოპერაციები. მუხლი 159 რეგისტრაციის გაუქმება DGGs გამგვთელის, მათ შორის საქართველოს არარეზიდენტის მუდმივი დაწესებულების DGGs გამგვთელად რეგისტრაციის გაუქმების საფუძველია: ა) საწარმოს ორგანიზაციის ლიკვიდაცია, ბ. ფიზიკური პირის გარდაცვლა, გ. გადასახადის გადამხდელის წერილობითი მიმართვან, საგადასახადო ორგანოს მიმართვის შემთხვევაში გადასახადის გადამხდელის თანხმობა, დ. გადახდის უუნარობის საქმის წარმოების შეწყვეტს საქართველოს კანონით განსაზღვრული წესით, გადაგਤਰების საქმის წარმოების დაწყება. თუ გადასახადის გადამხდელი 12 კალენდარული თვის განმავლობაში განხორციელებული დასაბეგრი ოპერაციების საერთო თანხა დგეგს გარეშე არ აღემატება 100000 ლარს და მისი დგეგს გადამხდელად უკანასკნელი რეგისტრაციის თარიღიდან გასულია 1 წელი ა გადასახადის გადამხდელს შეუძლია მიმართოს შესაბამის გადასახადო ორგანოს დგეგს გადამხდელად რეგისტრაციის გაუქმების მოთხოვნით ბ. საгадаსახადო ორგანოს უფლება აქვს წერილობით მიმართოთ დგგს გადამხელს რეგისტრაციის გაუქმების თაობაზე და მის იtanhობის შემთხვევაში გააუქმოს რეგისტრაცია. დგგს გადამხელად რეგისტრაცია უქმდება. ამ მუხლის პირველი ნაწილის ა ქვეუნქტით გათვალისწინებულ შემთხვევაში სახელმწიფო სამეწარმეო რეესტრში რეგისტრაციის გაუქმების თარიღიდან კანონი განსაზღვრავს დერგეს გადამხდელად რეგისტრაციის გაუქმების შემთხვევებს, რაც წარმოშობს საgadasახალო ორგანოს შესაბამის ვალდებულებას. აგნიშნული ვალდებულება წარმოიქმნება პირის ლიკვიდაციით გარდაცვალებით ან პირის საgadasახალო ორგანოს მიერ კანონით ნინიჭებული უფლებების განხორციელებისას. დაბეგვრის ობიექტი დასაბეგრი ოპერაციის თანხის განსაზღვრა დრო და ადგილი. მუხლი 160. დაბეგვრის ობიექტი ДРГ-датაბეგრის ობიექტია. ა-დასაბეგრი ოპერაცია, ბ-იმპორტი, გ-ექსპორტი, რ-ექსპორტი, დ-დროებითი შემოტანა. ДРГ. როგორც პროдукციის შემძენის საბოლოო მომხმარებლის ტვირთი წარმოიქმნება მის წარმოებისა და განაწილების თანმიმდევრულ სტადიებზე, როგორც დასაბეგრი ოპერაციების შედეგი. საгадаსახადო კანონმდებლობა განსაზღვრავს ობიექტს, რომლებიც იבეგრება დამატებითი ღირებულების გადასახადით. ДРГ-датაბეგრის ობიექტებია ოპერაცია, იმპორტი, ექსპორტი და დროებითი შემოტანა. დგგდ დაბეგვრის ობიექტები ერთმანეთსაგან თვისობრივად განსხვავდება. მუხლი 161. დაბეგრი ოპერაცია, ოპერაციის თანხა და დრო. დგგდ დაბეგრი ოპერაციებია ა. საქართველოს ტერიტორიაზე განხორციელებული საქონლის მიწოდება და მომსახურების გაწევა, რომლის დროსაც ბ. დღგ-ჩეძენილი საკონსულო მომსახურების გამოყენება არა ეკონომიკური საქმიანობისათვის თუ ამ სახელელზე მომსახურებაზე გამახსენებდა დღგ-ს ჩათვლა. გ. დღგ-ს გამახსენებლად რეგისტრაციის გაუქმების შემთხვევაში საკონსულო ნაშთი რომელზედაც გამახსენებული აქვს ჩათვლა. დ. საკუთარი წარმოების შენობა ნაგებობის ძირითად საშუალებად გამოყენება. ე საწარმოდან და ამხანაგობიდან წილის ანასრულ მომსახურების ან საკოლნის ინდივიდუალურ საკუთრებაში მიღება და რეგისტრაცია ითולה ამხანაგობის მიერ ქონების მიწოდებად ვ ამ კოდექსის 115 მე-15 მუხლის მე-4 ნაწილით გათვალისწინებულ შემთხვევაში იჯარის ხელშეკრულების ვადის გასვლისას ან ვადაზე ადრე შეწყვეტისას ძირითადი საცხოვრებლების მეიჯარისათვის დაბრუნდება ზე ტურისტული საწარმოს სტატუსის მოქმედების ვადის გასვლისას ან ვადაზე ადრე შეწყვეტისას სტატუსის გაუქმების მომენტი, რომლის დროსაც დასაბეგრი ოპერაციის თანხის ხვაობა ტურისტული საწარმოს მიერ მიწოდებული სასტუმროს აქტივების მათი ნაკილი საკომპენსაციოთან ხისა და სასტუმროს ფუნქციონირების შედეგად დგეგად დასაბეგრ დეკლარირებულ თანხა შორის. დასაბეგრი ოპერაციის თანხა განისაზღვრება სახელის მომსახურების საბაზრო ფასით DGS-ის გარეში. ა თუ დარიგეს გამხდელი დასაბეგრი ოპერაციის ანოს როთ იღებს, აქვს მიიღოს საქონლის მომსახურება. ბ. ამ კოდექსის მე-18 მუხლის მე-11 ნაწილית გათვალისწინებულ შემთხვევებში. გ. საქონლის მომსახურების თანამშრომლობისათვის მიწოდების შემთხვევაში. დ. საქონლის მომსახურების კომპენსაციის გარეშე მიწოდების შემთხვევაში. საქონლის მიწოდებისას, რომელსაც თან ახლავს გადატვირთვა, საქონლის მიწოდება თითლება საქონლის გადატვირთვის მომენტში. საერთაშორისო სატელეფონო საკომუნიკაციო მომსახურებისას დასაბეგრი ოპერაციის თანხაში არ გაითვალისწინება არარეზიდენტი საწარმოსათვის გაცეული ასეთი მომსახურებიდან მიღებული ან მისაღები თანხა. საბრუნავი დასაბეგრი ტარიფის ღირებულება არ შეიძლება გადასახადით დასაბეგრ თანხაში გარდა საცალო ვაჭრობისა, სადაც დასაბეგრი ბრუნვა წირდება იმ თანხით, რომელსაც გამყიდველი უხდის მომხმარებელს ტარიფის დაბრუნების დროს. товарნიშнули тара саколის მიწოდებიდან 90 კალენდარული დღის გამოლობაში არ დაბრუნდება, იგი რეალიზებულად ჩაითლება და დაიბეგრება ამ კოდექსით დადგენილი წესით. გრძელვადიანი კონტრაქტის შემთხვევაში, товар დადგა მუხლის პირველი ნაწილით გათვალისწინებული პირობა. ა. დასაბეგრი ოპერაციის თანხა კალენდარული წილსათვის განისაზღვრება ფაქტობრივი შესრულების მოცულობის მიხედვით, რომელიც განანგარიშება გაწეული ხარჯების კონტრაქტით გათვალისწინებულ ertobliu ხარჯებთან შეبيرისპირებით ბ. დასაბეგრი ოპერაციის მომენტად ითვლება არაუგვიანეს ყოველი წლის დეკემბერი. ამასთანავე საგადასახადო ანგარიშფაქტურა გამოიწერება ამ კოდექსის 164 მუხლის მესამე ნაწილის დ და ე ქვეპუნქტებით განსაზღვრული შეზღუდვების ვადა. ითვლება ამ მუხლის პირველი ნაწილით გათვალისწინებული პირობის დადგომის ანგარიშო პერიოდის დამთავრებიდან. საქონლის მომსახურების გაცვლის ოპერაციის თითოეული მხარესთვის узравикономების რეალიზაციისა დასაბეგრი ოპერაციის განხორციელების დრო თित्वება საკუთრების უფლების რეგისტრაციის მარეგისტრირებელ ორგანოში წარსადგენი საკუთრების უფლების დამოდასტურებელი დოკუმენტის შედგენის თარიღი ხოლო იმ შემთხვევაში თუ საკუთრების რეგისტრაცია დამოكيدებულია ამ დოკუმენტის მხარის მიერ გარკვეული ვალდებულებების შესრულებაზე და პირობის დადგომაზე ასეთი ვალდებულების შესრულების პირობის დადგომის თარიღი დეგეგით დასაბეგრი ოპერაციის საფეებია საკუთრების მომსახურების გაცვლის ოპერაციის თითეული მხარესთვის, უძრავი ქონების რეალიზაციისა და საბეგრი ოპერაციის განხორციელების დრო ეთმება საკუთრების უფლების რეგისტრაციის მარეგისტრირებელ ორგანოში წარსადგენი საკუთრების უფლების დამადასტურებელი დოკუმენტის შედგენის თარიღი. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ საკუთრების რეგისტრაცია დამოკიდებულია ამ დოკუმენტის მხარეს მიერ გარკვეული ვალდებულებების შესრულებაზე და პირობის დადგომაზე, ასეთი ვალდებულების შესრულების პირობის დადგომის თარიღი. დერეგულდ დასაბეგრი ოპერაციის სახეებია. საკონს მომსახურების მიწოდება, საკონს მომსახურების გამოყენება არა ეკონომიკური საქმიანობისათვის, რეგისტრაციის გაუქმებისას არსებული საკონს ნაშთი, საგუთარი წარმოების შენობა ნაგებობების გამოყენება ძირითადად საშუალებად. პარტნიორს და იურიდიულ პირს შორის ამ იურიდიულ პირში წილის გაცვლა საკონელზე, საიჯარო ურთიერთობის შეწყვეტისა, იმ ძირითად შესაძლებლების დაბრუნება, რომელსაც ჩაუტარდა რემონტი. უნდა არინიშთოს უსაკოლის ამ უმსახურების მიწოდება, ხოლო იმ შემთხვევაში წარმოადგენს დასაბერ ოპერაციას, თუ მიწოდება ხორციელდება საქართველოს ტერიტორიაზე და დასაბეგრი ოპერაციის თანხა განისაზღვრება DGG-ს გამხდელის მიერ მიღებული ამ მისაღები კომპენსაციის თანხის მიხედვით. DGG-ს ან და პირ გასამტეხლოს гараჟი. დასაბეგრი ოპერაციის განხორციელების დროt კი ითვლება საკოლის მიწოდების მომსახურების გაწევის მომენტე.